კიდევაც დაიზრდებიან ალგეთს ლეკვები მგლისანი, ისე არ ამოწყდებიან ჯავრი შესჭამონ მტრისანი. ეს ხალხური ლექსი დაიწერა იმ ძნელბედობის ჟამს, როდესაც ირანმა 1569 წელს ალამუთის ციხეში დაატყვევა ერთ-ერთი ყველაზე შეუდრეკელი და გმირი მეფე ქართლისა, სვიმონ პირველი. ის გახდათ ეროვნული წინააღმდეგობის სიმბოლო. 44 წელი განუწყვეტლივ მებრძოლი მეფე, სიმამაცის ეტალონი და სახალხო გმირი. მისი 4000-იანი ლაშქარი დამარცხდა მტრის 25,000-იან ჯართან. იმდენად შეუპოვარი და დაუნებებელი მეფე იყო, რომ მხოლოდ ალყაში მოქცევით შეძლეს ყიზილბაშებმა სვიმონის სიცოცხლად აყვანა. ის არ დათანხმდა შაჰის მიერ შემოთავაზებული მშვიდობისა და კეთილდღეობის სანაცვლოდ თავისუფლება და რწმენა დაეთმო. როდესაც ირანი დაასუსტა ახალმა დიდმა დამპყრობლებმა ოსმალებმა, ანუ თურქებმა, მათ გადაწყვიტეს 9 წლის ტყვეობაში მყოფი დაუმორჩილებელი სვიმონი გაეთავისუფლებიათ. მათსავე საკეთილდღეოდ. საქართველოს ახალი დამპყრობელი გამოუჩნდა. შედეგად სოლომონი ირანთან ბრძოლისთვის ვერ მოიცლიდა. ის პირიქით უფრო დაასუსტებდა თურქეთის ძალას. 40 გადაშორებულმა ქართლის მეფემ კიდევ 21 წელი ისევ ქვეყნის დამოუკიდებლობას და თავისუფლების შენარჩუნებას მიუძღვნა. მან წამოიწყო განმათავისუფლებელი ომები თურქეთთან და ათავისუფლებდა ქალაქებს. ბოლოს დაატყვევეს და სტამბოლში გადაიყვანეს. ვერც თურქებმა შეძლეს მეფის გატეხვა და გადაბირება. ამიტომ 12 წლიანი ტანჯული ტყვეობის შემდეგ ქართლის მეფე გარდაიცვალა. ოსმალეთის იმპერია იმ დროისათვის მსოფლიოში ერთ-ერთი უძლიერესი იმპერია იყო, რომელმაც ვერ მოახერხა საქართველოს დამორჩილება. თან ეს იმ ფონზე, როდესაც ირანიც პარალელურად ახერხებდა საქართველოს დასუსტებას. დაღუპული მებრძოლის ოჯახი, მარტოხელა დედა და ბავშვები ხმლით ხელში. მერაბ ბერძენიშვილის მიერ შექმნილი ეს ძეგლი მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების 30 წლისთავის აღსანიშნავად დაიდგა. ის სიმბოლოა, რომ მტერი ვერასდროს ვერ ამოწყვეტს და გაანადგურებს ქართულ მოდგმას. კიდევაც დაიბადებიან და გაიზრდებიან ბავშვები და ისინი გაცემენ პასუხს ბოროტებას. ლექსი გამოხატავს დაუმორჩილებლობას, ძალას, სიმტკიცეს და გმირულ ბუნებას. ალგეთი სიმბოლოა კუთხისა, ანუ ქართული მიწისა, რომელიც თავის შვილებს ყოველთვის გაზრდის. დაილეწებიან და შეიმუსრებიან საუკუნეები, ხოლო ლექსი ესე სიმღერა დიდი იმედისა, ურყევი რწმენისა და უტეხი სულისა დარჩება მარად შეუმუსრველი.